ძალიან დიდი მადლობა ბექაელ ბაკიძეს. ჩვენ კი როგორც დაგპირდით, ძალიან საინტერესო და აქტუალურ თემას განვიხილავთ, თუმცა სანამ სტუმრებს წარმოგიდგენდეთ იმედის დილის სტუდიაში, მანამდე სიუჟეტი ვნახოთ, რომელიც საზღვარგარეთ მკურნალობის ცენტრს ეხება, რომელიც თბილისია. საზღვარგარეთ მკურნალობის ცენტრი ფრაიბურგის საუნივერსიტეტო კლინიკასთან ერთად საშუალებას აძლევს ქართველ პაციენტებს ქვეყნიდან გაუსვლელად გერმანელმა ექიმებმა დაუსვან დიაგნოზი და დაუნიშნონ მკურნალობა. საზღვარგარეთ მკურნალობის ცენტრი არის საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც გახლავთ მსოფლიოს წამყვანი კლინიკების ოფიციალურ პარტნიორი საქართველოში. ცენტრის თავაზობს პაციენტებს მკურნალობას მსოფლიოს ნებისმიერ წამყვან სერტიფიცირებულ კლინიკაში ექსკლუზიურად დაბალ ფასებში. ყველაფერი ასე ხდება. პაციენტი მიდის საზღვარგარეთ მკურნალობის ცენტრში. ანალიზები და სხვა საჭირო მონაცემები იგზავნება მსოფლიოში ცნობილ სინლაბის ლაბორატორიაში. მას შემდეგ, რაც ყველა საჭირო ინფორმაცია შეგროვდება გერმანელი და ქართველი ექიმები ტელეხით საშუალებით კონსილიუმს მართავენ და დიაგნოზი ისმება. მკურნალობას გერმანელი ექიმები უწევენ მონიტორინგს. კლინიკა ბევრი მიმართულებით მუშაობს. Centris თავაზობს პაციენტებს ქიმიოთერაპიის სერვისს ჩვენთან კლინიკაში, რომელიც ჩატარდება უშუალოდ გერმანელი პროფესორების ქემის მიხედვით და მათი მონიტორინგის ქვეშ. ამჟამად კლინიკას გერმანელი კოლეგები სტუმრობენ. ჩვენთან უკვე იმყოფებიან ფრაიბურგის კლინიკის წარმომადგენლები, პროფესორი მელდესვანი, პროფესორი კოდერი. დღეს საკმაოდ ისეთ ინტენსიური მუშაობა მიდიოდა ჩვენთან, პაციენტების მიღება, კონსულტაციები მათთან, განვიხილეთ 12-მდე პაციენტის კეისი. ძალიან საინტერესოა მათი მოსმენა, მათთან ერთად მუშაობა, ჩვენი ექიმები ჩართულები არიან. თანამშრომლობის ერთი წლის თავზე გერმანელი და ქართველი მედიკოსები ერთმანეთს გამოცდილებას უზიარებენ. Das Universitätsklinikum Freiburg. ერთი წელი არაც მუშაობთ საზღვარგარეთ მკურნალობის ცენტრთან და ბატონ გოჩა ცინცაძესთან. ტელემედიცინა ახალი პროექტია და გულისხმობს პაციენტის დიაგნოზის დისტანციურად დასმას. პროექტს ქართულ კოლეგებთან ერთად ვახორციელებთ. სწორედ ამ პროექტის მუხარდასაჭერად და მეთვალყურეობისათვის ჩამოვედით საქართველოში. საზღვარგარეთ მკურნალობის ცენტრის დახმარებით ქართველი პაციენტებისათვის მსოფლიო მედიცინის უახლესი მიღწევები ხელმისაწვდომი ხდება. სიამოვნებით წარმოგიდგენ სტუდიის სტუმრებს გოჩა ცინცაძე, საზღვარგარეთ მკურნალობის ცენტრის ხელმძღვანელი, ელმარ კოტერი, პროფესორი ფრაიბურგის საუნივერსიტეტო კლინიკის წამყვანი რადიოლოგი და რონალდ მერტელზმანი, პროფესორი ფრაიბურგის საუნივერსიტეტო კლინიკის ონკოლოგიური ცენტრის დირექტორი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ მოგზანდით, მოგესალმებით და პირველი შეკითხვა ბატონ გოჩას. ორადი სიტყვა გითხარით თქვენი ცენტრის შესახებ, გერმანელი პროფესორების შესახებ და რას უკავშირდება მათი ვიზიტი საქართველოში. მოგესალმებით ყველას. გერმანელების პროფესორების ვიზიტი საქართველოში უკავშირდება, რა თქმა უნდა, ჩვენი ახალი პროექტის გახსნას, რომელიც ეხება ტელემედიცინას. ანუ ეს რას ნიშნავს? ზოგადად ჩვენი ცენტრის მეშვეობით შესაძლებელი იქნება უკვე ყველასათვის, ქართული მოსახლეობისთვის, ისე რომ არ ჩავიდნენ გერმანიაში, საქართველოდან მოახდინოს პროფესორება, რომელიც მუშაობენ ფრაიბურგში, მათი დიაგნოსტირება. სქემატურად ეს წინასწარ ეგზამინება მათი პაციენტის ყველა მონაცემი, რაც საჭიროა ჩვენად ქსელში ჩართული ფრაიბურგის საუნივერსიტეტო კლინიკის და ყველა გამოკვლევა უკვე ხელმოსაწვდომი იქნება მათთვის. და ეს ძალიან კომფორტულია, იმიტომ რომ ძალიან დიდ ხარჯებს აძლევს პაციენტებს თავიდან. პროფესორ კოტერთან მექნება შეკითხვა. ბატონო პროფესორი, როგორც ვიცით, საზღვარგარეთ მკურნალობის ცენტრი არის თქვენი პარტნიორი საქართველოში და ცნობილია ის, რომ მათთან ერთად გაიხსნა პირველად ამიერკავკასიის რეგიონში ფრაიბურგის საუნივერსიტეტო კლინიკის დისტანციური დიაგნოსტირების და ტელემედიცინის ცენტრი. რა ფორმით დაეხმარებით ქართულ პაციენტებს და ზოგადად რას გულისხმობს ტელემედიცინის ცენტრის მუშაობა? So the purpose of the center is ცენტრის მიზანს რასაკვირველია ძირითადი მიზანია მაქსიმალურად გამარტივება საქართველოს პაციენტებისთვის წუდოუმის ამ საერთაშორისო მედიცინის მიღწევების. ეს არის ძალიან ეკონომიურად მისაღები გზა, რათა ასეთ ექსპერტებს შესაძლებელია ადამიანებს არ მოუწიოთ ჩასვლა გერმანიაში და 1000-ზე მეტი სხვადასხვა სფეროში სპეციალიზირებული უაღრესად გამოცდილი ექიმი მათ გაუწევს კონსულტირებას და დიაგნოსტირებას. პირველ რიგში როგორ მოგეწონათ საქართველო და თუ მიიღეთ ქართველი პაციენტები კონსულტაციისთვის, ამის შესახებ რა მოგვიყვეთ? No. No, sorry. How do you like water?
ბატონო გოჩა, თქვენ რო ისაუბროთ მანამდე სტუმრებს როგორ მოეწონათ საქართველოს და თუ ჰქონდათ უკვე ქართულ პაციენტებთან ურთიერთობა. დიახ, მოგახსენებთ, ესე იგი მე ვიყავი ჩასული დაახლოებით 2 თვის უკან ფრაიბურგში მათი მოწვევით კლინიკას გავეცანი და როდესაც იქ დავათვალიერებთ შეხვდით პროფესორ მეტეზმანსაც და მაშინ აუხსენეთ რომ საქართველოს ლამაზი ქვეყანა ძალიან საინტერესოა. Та гушин მეუბნება რომ თქვენ რო ამეხსენებთ ძალიან ლამაზი იყო მაგრამ რო ჩამოვიდი უფრო ლამაზი აღმოჩნდა ძალიან კმაყოფილია ეს საქართველოსი და სხვათა შორის არა მარტო ხალხით თბილისის განვითარებით და ძალიან პროგრესულად მოაზროვნე ადამიანები ხართ გვეუბნებოდა დაგვირებული იყო ა რა შეეხება მათ პაციენტებთან ურთიერთობას რა დიახ გუშინ მქონდა ჩვენ ჩავატარეთ პაციენტების მიღება ჩვენთან კლინიკაში და ძალიან კარგი იყო ეს შედეგობრივად იმიტომ რომ მათი გამოცდილება იცით რომ უდიდესია ჩვენ მქონდა წინასწარ მომზადებული кейსები 12 პაციენტი მივიღეთ გუშინ კლინიკაში და მე თვითონ უყურებდი მათი მუშაობას ძალიან პროფესიონალები არიან აი კვაპოფილებით ვიღავი ახსავსე იმიტომ რომ აბსოლუტურად კარგი სპეციალისტი როცა ეთყობა თვითონ ლაპარაკზე იქვე მიდგომაზე პაციენტებთან ურთიერთობაზე ორივე პროფესორი სიმბიოში მუშაობდნენ იქ დიაგნოსტი და რეკომენდაციებს აძლევდა პროფესორი მერტესმანი და ეს იყო უდიდეს გამოცდილება ჩვენი ექიმებისთვის ისინი ისდენ უცხოელ ექიმებთან და სწავლობდნენ მათ მუშაობის პრინციპებს და ესენი ღიად აცნობდნენ ქართველებს როგორ უნდა იმუშაონ როგორ უნდა დაუსვან ზუსტი დიაგნოზი როგორ უნდა დაუნიშნონ უახლესი მკურნალობის სქემები და მინდა გითხრათ რომ ძალიან ბევრი ახალი სქემა უშუალოდ პროფესორი მერტესმანის მოგონილია თქვათ იგი ონკოლოგიაში რომ დასკურნალობენ ახალ მედიკამენტები ისინი მუშაობით არის შემუშავებული და ჩვენი მედიკო ხო აი მათი ეს პირველადი ჩამოსვლა მხოლოდ გაგრძელდება ურთიერთობები ჩვენ გავაგრძელებთ არა მარტო პაციენტების მიღებას საქართველოსში არამედ მათ გაგზავნასაც უკვე უფრო კარგად დაგეგმილად წინასწარ მომზადებულ სიტუაციებში და ამაში ძალიან გვერდში მიდგას ფრაიბურგის სამედიცინო კლინიკა ჩვენ. ორი ოდეს ეთქვა გერმანული ონკოლოგიის შესახებ რომ თქვა რით არის ეს თქვა გამარჩეული. საერთოდ გერმანული მედიცინა მინდა გითხრათ რომ ევროპაში არის ყველაზე წამყვანი მედიცინა. თავისთავად ხადია რომ გერმანული სკოლა არის ცნობილი მედიცინაში როგორც ცალკე გაყენებული ეს დაწყებული დიდი ისტორია გერმანულ მედიცინას და შესაბამისად ყველაზე ეფექტური ყველაზე კარგი შედეგის მომტანი და ზუსტად გერმანული სიზუსტით გათვლილი მედიცინა რაც არის იმის გარანტია რომ პაციენტს იქნება ოპტიმალური მკურნალობა პაციენტს მიიღოს ოპტიმალური არაზედმეც არანაირად სხვა მკურნალობას არამედ ზუსტად იმას რაც მას შეირდება რაშიც გუშინას დავსმოთი იგივე რო უყურებდი მათ დიაგნოსტირებას და მათ დანიშნულებებს როგორ აძლევდნენ როგორი სიზუსტით თუ არ არის დარწმუნებული არც ერთი ექიმი არ იღებს ოდნავაც რამე დამატებით ფუნქციას თავისთავად ზუსტად მხოლოდ გერმანული სიზუსტე არის იმის გარანტია რომ ქართული პაციენტები მათი დახმარებით მიიღებენ ოპტიმალურ მკურნალობის სქემას და ჩვენც ვისწავლით ბევრ რამეს მათგან სიზუსტე გერმანელებს ახასიათებს და ახასიათებს. პროფესორ კოტერთან მექნება ისევ შეკითხვა უფრო რომ ჩაუღრმავდეთ ტელემედიცინის ცენტრის მუშაობას, ანუ შეძლებთ ტომოგრაფიის საფუძველზე ონკოლოგიური პაციენტების დიაგნოსტირებას და რამდენად რთულია ზოგადად ეს პროცედურა? არა, რთული ნამდვილად არ არის. ძალიან ადვილი არის, IMR-ის შედეგები, ასევე კომპიუტერული ტომოგრაფიის შედეგები, რომ გადმოგზავნილი იყოს ფრაიბურგის კლინიკაში, რასაკვირველია, ჩვენ გვაქვს სრულად დაცული ინტერნეტ კავშირი და ჩვენ შეგვიძლია აი ამ შედეგებს გავეცნოთ მაქსიმალურად გამოცდილი რასაკვირველია სპეციალისტები გაეცნობიან აი ამ ანალიზების შედეგებს ჩვენ ამას უკვე რამოდენმე წელი ვაკეთებთ სხვადასხვა ქვეყნებთან, სხვადასხვა რეგიონებში, მაგალითად უკრაინა, ყაზახეთი ძალიან კარგად ჩამოყალიბებული სისტემა გვაქვს და სხვა შეერთებას შემოგვაქვს ახლა საქართველოს იმისთვის, რომ საქართველოს პაციენტებმა ისარგებლონ ამ სისტემით. ბატონო გოჩა, რა გეგმები გაქვთ სამომავლოდ, გულისხმობ რას გეგმავთ სამომავლოდ ფრაიბურგის საუნივერსიტეტო კლინიკასთან და ზოგადად არა მხოლოდ ზოგადად რა გეგმები აქვს თქვენს კლინიკასთან? მოგახსენებთ რომ ჩვენი მიმართულება სამხედრო კვლევების ცენტრის ზოგადად მიმართულებები რამდენიმე აქვს ერთად მიმართულებები მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა გერმანია და ფრაიბურგის საუნივერსიტეტო კლინიკა ჩვენი ყველაზე კარგი პარტნიორი და სანდო იმ ხრივ რომ მათი ხარისხი მედიცინის და მათი შედეგები არის ყველა საუკეთესო გერმანიაში ამიტომ ავიჩიე ჩვენ ფრაიბურგის კლინიკა და ამიტომ გვაქვს ძალიან ინტენსიური თუმცა გარდა ამისა ჩვენ ძალიან კარგად თანამშრომლობთ ასევე სხვა ქვეყნებთანაც იქვე იაპონიასთან მართებაში რომელიც დელეგაციაც ჩამოსული იყო დაახლოებით ერთი თვის უკან ჯანდას მინისტრის ხელმძღვანელობით ჩვენი მოწვევით ასევე თანამშრომლობთ იგივე ისრაელთან და ძალიან კარგი კლინიკებთან გეგმავთ რომ შემდეგ თვეში ასევე ისრაელიდან ჩამოვიდნენ ჩვენთან პროფესორები და მოვახდინოთ
ასევე მასტერკლასი და პაციენტების მიღება ჩვენთან კლინიკაში. Გარდა ამისა, ჩვენ რამდენიმე მართულებაც გვაქვს დამატებით იგივე ქიმიოთერაპიის კლინიკა, რომელზეც ლაპარაკი იყო, იმიტომ რომ ჩვენ მათი დახმარებით, აი ფრაიბურგის სამედიცინო კლინიკის დახმარებით, იმედი გვაქვს, რომ მოახდინენ დისტანციურად მათი დანიშნულებით ჩვენ კლინიკაში პაციენტების კურნალობას. ისე რომ პერიოდულად ისინი გადააკონტროლებენ როგორ მდგომარეობა. Ასევე მნიშვნელოვანია ჩვენთვის ლაბორატორიული ანალიზები, რომელსაც ჩვენ ვაგზავნით დღეისათვის ლაბორატორიის გერმანიაში, იმისათვის რომ მოხდეს ზუსტი მნიშვნელობა ძალიან ყველა წვენმანს, მოხდეს მედიცინაში აქ დიდი მნიშვნელობა და ის ლაბორატორიული ანალიზიც რომ გერმანიაში კეთდება, ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ სიზუსტე დაცულია. Და კიდევ ერთი შეკითხვა პროფესორ მერცელმანთან, დიაგნოსტირების მერე თუ არის შესაძლებლობა რომ დაინიშნოს ქიმიოთერაპია და აუცილებელია თუ არა ამისთვის გერმანიაში გაფრინდეს გერმანიაში ინკურნალოს პაციენტმა? I think it's very important that you get to know the patient. ძალიან მნიშვნელოვანია რასაკვირველია თავად პაციენტის გაცნობაც. ნამდვილად ტვ მედიცინა ეს არის ძალიან კარგი პირველი ნაბიჯი, მაგრამ განსაკუთრებულ ვითარებაში რასაკვირველია მაინც საჭიროა პაციენტის გაცნობა. რასაკვირველია უაღრესად გამოცდილი ონკოლოგები ყავთ საქართველოში, ამიტომ პირველ რიგში გასაანალიზირებელი რამდენად დაუშვათ საკმარისი იქნებოდა უბრალოდ რეკომენდაციების გაზიარება შემდგომი მკურნალობისთვის თუ საჭიროა პაციენტის გადმოყვანა ფრაიბურგში, რათა უფრო სპეციალიზებული მკურნალობა გაიაროს მან და შემდგომ დაუშვათ ჩამოვლენ ჩვენთან, გაივლიან ამ სპეციალიზებულ მკურნალობას, შემდგომ დაუშვათ აბრუნდებია საქართველოში, გაგრძელდება მკურნალობა საქართველოში, რასაკვირველია მონიტორინგით ასევე გაგრძელდება, რასაკვირველია ეს ბევრად უფრო მომგებიანია. რის გამოც ფრაიბურგშია პაციენტის წასვლა აუცილებელი? Freiburg is one of the largest medical centers in Europe. ფრაიბურგი არის ერთ-ერთი უდიდესი სამედიცინო ცენტრი ევროპაში, ასევე გერმანიაში და მე შტატებში ვმუშაობდი 11 წლის განმავლობაში ერთ-ერთ ძალიან კარგ ინსტიტუტში, ეს იყო მორისონ კეტრინის ონკოლოგიური ცენტრი და მე მქონდა საშუალება შემედარებინა და ჩვენ ნამდვილად ისეთივე კარგები ვართ როგორც ამერიკაში არიან და მე პირადად შემიძლია გითხრათ რომ თუ სიმსივნე გაქვთ ნამდვილად ფრაიბურგი არის. Ერთხელ შევასვენებ ჩვენი სტუმრები მე გოჩა ცინცაძე საზღვარგარეთ კურნალობის ცენტრის დირექტორი, ელმერ კოტერი პროფესორი ფრაიბურგის საუნივერსიტეტო კლინიკის წამყვანი რადიოლოგი და რონალდ მერცელმანი პროფესორი ფრაიბურგის საუნივერსიტეტო კლინიკის ონკოცენტრის დირექტორი.